მოგესალმებით მეგობრებო, შალომ, ვიმყოფებით პრაღაში და ვიმყოფებით იან ხუსის მთავარ მოედანზე, რომელიც მდებარეობს პრაღაში. ძალიან ცნობილი პიროვნება იან ხუსი. ორთოდოქსულ ეკლესიას უყვარს რომ ამბოსო თქვენო პროტესტანტებსო, საიდან გაქვთ თუ ისტორიაო, მარტინ ლუთერიდან მოდისო. არა სიამბლეში მათმა არ იციან ვინ იყო იან ხუსი. იან ხუსი იყო 100 წლით ადრე მოღვაწეობდა და კიდევ იან ხუსი მოხვდა ჯონ ვიკლიფის რეფორმისტული თეოლოგიის ქვეშ. ჯონ ვიკლიფი მოღვაწეობდა ბრიტანეთში და ის უპირისპირდებოდა რომის პაპის ერთპიროვნულ მმართველობას. ის ამბობდა რომ თუ რომის პაპის სიტყვები ეწინააღმდება ღვთის სიტყვას, ბიბლიას, მას არ უნდა დაუჯეროთ. ესა იან ხუსი მეგობრებო, მისი მონუმენტი აგერ და ძალიან ცნობილი სიტყვა, რომელიც ლეგენდის თანახმად იან ხუსმა თქვა: "ო წმინდა უბრალოება". საინტერესო, როდესაც იან ხუსს წვავდნენ ქალაქ კონსტანცაში, მოხუცებული ქალი მივიდა და ჩაუგდო ფიჩხი ცეცხლში, რომ მას ეგონა რომ ამით ის ღმერთის საქმეს აკეთებდა და იან ხუსი გაბრაზების ნაცვლად გაოცება თქვა: "ო წმინდა უბრალოება, ო სანტა სიპლიკატ". ლათინურად მე მგონი ესია, არ ვიცი ზუსტად, მაპატით თუ ვერ ვთქვი სწორად, რაც ნიშნავს ო წმინდა უბრალოება. ძალიან საინტერესო ადგილია ჩემო მეგობრებო, აქ მოყვეთ იან ხუსზე ცოტა რამე. იან ხუსი იყო ჩეხი რეფორმატორი. მე გითხარით რომ ის მოხდა ჯონ ვიკლიფის იდეების ქვეშ, გავლენის ქვეშ და ის მოღვაწეობდა ბეთლემის ტაძარში. ესეთი ტაძარი იყო, აქ ახლა ეს არა, აქ რო ხედავთ, ეს არის ღვთისმშობლის ტაძარი. ესაც ხუსიტური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი საყრდენი ტაძარი იყო მე-14 საუკუნეში, როცა წამოვიდა და იან კოცარი იყო ამ ტაძრის ეპისკოპოსი, რომელიც ხუსიტურ იდეებს, იან ხუსის იდეებს ავრცელებდა. ესე ძალიან საინტერესო ტაძარია. შევალთ აუცილებლად დავათვალიერებთ, მაგრამ მინდა იან ხუსზე მოგიყვეთ. იან ხუსი დაუპირისპირდა მაშინდელ რომის პაპის იდეებს. სხვადასხვა მაშინდელ რომის კათოლიკური ეკლესია იყო გაყოფილი სამ ნაწილად. სამი პაპა არსებობდა. რომის პაპი ერთმანეთს ისინი წყევლიდნენ, ერთმანეთთან მათ ჰქონდათ ერთმანეთის მიმართ ისინი კონტრაში იყვნენ და ისინი ერთმანეთს ანათემას გადასცემდნენ, ერთმანეთში ისინი ინდულიგენციებსაც უშვებდნენ. ერთმანეთის მოუწოდებდნენ ერთმანეთის დახოცვასაც. საინტერესო ეპოქაში მოხდა იან ხუსი, სიმართლე რომ გითხრათ. მაგრამ იან ხუსის იდეები ნამდვილად რეფორმატული იყო. თავისი არსით ის ამბობდა, როგორც გითხარით, ჯონ ვიკლიფი ამბობდა, რომ თავარი საყრდენი ავტორიტეტი ეს არის წმინდა სიტყვა, წმინდა წერილი, რომელიც არის ღმერთის სიტყვა და პროტესტანტიზმის თავარი დოგმა, რასაც ნიშნავს, წმინდა წერილი, ანუ ღმერთის სიტყვა თავისი არსით არის უცდომელი, არის სრულყოფილი და ის ეკლესიის ავტორიტეტზე დიდია. რა თქმა უნდა, ეკლესიას თავისი ავტორიტეტი აქვს, მაგრამ ეკლესიას არ არის უცდომელი ავტორიტეტი. უცდომელი ავტორიტეტი ეს არის ღმერთის სიტყვა და ამას თავად ღმერთი ამბობს თავის წმინდა წერილში და ამას ამბობდა იან ხუსი. სხვადასხვა ის მოუწოდებდა, რომ დაუბრუნდეთ ხალხი ბიბლიას, ის ცდილობდა თავისი ლიტურგია, საეკლესიო ლიტურგია, რომელიც იყო, ის ცდილობდა ჩეხურ ენაზე გაეკეთება და სხვადასხვა ბეთლემის ტაძარში, რომელსაც სადაც ის მოღვაწეობდა 10 წლის მანძილზე, მთელი მისი ქადაგებები და საღვთო რიტუალები, რაც იყო, ის ყველას აკეთებდა ჩეხურ ენაზე და სხვადასხვა იმ ტაძარში იმ დროს 3000-მდე ადამიანი ეტეოდა სხვადასხვა შემოკარგებოდა. მაშინდელ პრაღაში საოცრად ბევრი იყო, რადგანაც გითხარით რომ რომის კათოლიკური ეკლესია გაყოფილი იყო, სამი პაპა იყო, ვინც პრეტენზიას აცხადებდა რომის პაპობაზე და ერთმანეთს წყევლიდნენ ისინი და ერთმანეთში ომი ჰქონდათ. და ამ დროს ხალხიც გამქრალი ჰქონდათ რწმენა, ასე რომ ვთქვათ, ხალხს, მაგრამ ძალიან საინტერესოა ის მომენტია, რომ იან ხუსის ეს იდეები
იყო ზუსტად რეფორმატორული ამ საკითხი. თითქოს რეფორმაციის აკვანი იწყება ბრიტანეთში, ჯონ ვიკლიფის მეშვეობით, შემდეგ გადმოვიდა ჩეხეთში და შემდეგ გავრცელდა გერმანიაში. ჰუსი ჩემოკარგებო ჩეხურ ენაზე ნიშნავს ბატს. ბატი და იან ჰუსს სანამ წვავდნენ ის ამბობდა რომ მე თქვენ წვავთ ახლა ბატს, მაგრამ ჩემ შემდეგ მოვა გედი და ეს წინასწარმეტყველება ასულდა მარტინ ლუთერზე. ჩემოკარგებო, ეს ლეგენდაა, თქმულება, რა თქმა უნდა, ამას ასეთი ისტორიული წყაროები არ ადასტურებს, ოფიციალური ისტორიული წყაროები, მაგრამ ლამაზი ლეგენდაა და მინდა რომ მე თქვა თქვენთვის ეს ლეგენდაც, რომ ზუსტად 102 წლის შემდეგ მარტინ ლუთერმა ქალაქ ვიტენბერგში გამოაქვეყნა თავისი 95 თეზისი. დასაფლავებული ჰუსიც და იან კოცარიც ამ ეს ტაძარი, ასე რომ ხედავთ თქვენ, ეს ტაძარი გახდა პლაცდარმი მთავარი ჰუსიტული მოძრაობისა, ჰუსიტები, თქვენ იცით ჰუსიტული ომები, რომელიც იყო რომის იმპერიის წინააღმდეგ, რომის პაპის წინააღმდეგ და ამის ზუსტად აქედან იყო ეს ღვთისმშობლის ტაძარი, ეს არის ძალიან გასაოცარი ტაძარია, გოთიკური სტილის ტაძარია. თუ არ ვცდები არქიტექტურა ეს უფრო მერე დამატებულია, მაგრამ უკანა მხარე არის ზუსტად გოთიკური იმდროინდელი 500 წლის უკანდელია და მე მგონი და რესტავრაცია ამას ჩაუტარდა მე-20 საუკუნის დასაწყისში. თუ არ ვცდები, თუ მე სწორად მახსოვს, უბრალოდ მაპატიეთ თუ სწორად არ მახსოვს, არ ვიცი, შეიძლება მეშლება ის სხვა ტაძარი იყოს. Так, აქ ჩვენ ხედავთ რენესანსის ხანას, ასევე შერწყმულია ბაროკოს ხანაც. ბაროკოს სტილი ძალიან საინტერესოა, ეს თითქოს როგორ გადადის ბაროკო რენესანსში. ძალიან საინტერესოა არქიტექტურა ეს. ეს არის ბაროკო, აქეთ ზემოთ როა, ეს უკვე რენესანსია, იქეთაც რენესანსია უკვე. საინტერესოა ეს ყველაფერი. მეგობრებო, აქეთაც კიდევ ტაძარი არის. მოკლედ ერთი სიტყვით ეს მინდოდა თქვენთვის მეთქვა, მეგობრებო, იმედია ყველა თვალს ადევნეთ. იან ჰუსი. რა შეიძლება ითქვას კიდევ იან ჰუსი? იან ჰუსის იდეები ჩემოკარგებო, სხვათა შორის მარტო თეოლოგიას არ ეხებოდა, ის ქალების უფლებებს ეხებოდა, ის ამბობდა, რომ ქალს აუცილებლად უნდა შეძლებოდა ბიბლიის კითხვა, მიეღო სასულიერო განათლება. იან ჰუსი ამ მხრივ ძალიან რეფორმატორი იყო. ებრაელების მიმართ როგორი დამოკიდებულება ჰქონდა? ებრაელების მიმართ მას ჰქონდა დამოკიდებულება, მას ჰქონდა აკადემიური ბრძოლა ებრაელებთან. აკადემიური ბრძოლა ნიშნავს თეოლოგიური დისკუსია, თეოლოგიური ბრძოლა, რომელიც არ გაცილებულა აკადემიურ წრეს. რადგანაც ის მეგობრებოდა მე ებრაელ ხალხთან და ის ამბობდა, რომ ბიბლია უნდა წაიკითხოთ ორიგინალ ენაზე. ორიგინალი ენა ეს არის ებრაული ენა და რამოდენიმე რაბინთან ის თანამშრომლობდა, კითხულობდა, სწავლობდა ბიბლიას, ღვთის სიტყვას და ასე და ასე ის აკეთებდა ამას, მაგრამ როგორც ასე მაშინდელი გავრცელებული სიტუაცია, ისტორია ჩვენ ვიცით, მაშინდელი ანტისემიტიზმის და ჩანაცვლების თეოლოგიის მომხრე იყო მთელი ისა, მასაც შერავდა, რომ ეკლესიამ ჩაანაცვლა ისრაელი. ეს იმ ეპოქის შვილი იყო ასე თუ ისე და მასაც ესეც ამდა, მაგრამ აქ მთავარია რა, რომ ის არ იყო ანტისემიტი თავისი არსით, მას არ ძულდა ებრაელიერი, მას პირიქით უყვარდა ეს ხალხი, მაგრამ მისი ბრძოლა უფრო იყო დისკუსიური, აკადემიური, ლუთერიდან განსხვავებით. ლუთერმა ბოლოს შეიძულა ებრაელი ხალხი, ხოლო იან ჰუსს არ შეძულებია, მას არ დაუწერია ებრაელების მიმართ არაფერი ცუდი. არ უთქვამს, მაგრამ ის ამბობდა, რომ ებრაელებმაც უნდა მოინანიონ და მიიღონ იესო ქრისტე. ესეთი სწავლება და შეხედულება ჰქონდა იან ჰუსს ჩემოკარგებოდა. ძალიან საინტერესო პიროვნება იყო იან ჰუსი. რა შეიძლება კიდევ ითქვას იან ჰუსზე? ის დაწვეს ქალაქ კონსტანცაში, ჩვენ ვიცით, რომ მას ის მიუხედავად იმისა, რომ მას გარანტია ჰქონდა იმპერატორისაგან, ჩეხეთის იმპერატორისაგან, ჩეხეთის იმპერატორის მხრიდან მოხდა ღალატი და იან ჰუსი სამწუხაროდ იყო შეპყრობილი და გასამართლებული და დაწვეს. ამან გამოიწვია დიდი აღშფოთება ჩეხ ხალხში და მოხდა აჯანყება, რომელიც არის შესული ისტორიაში როგორც პუსიტური ომები.
ესა მეგობრებო, რაც მე თქვენთვის დღეს მინდოდა მეთქვა. ესა ვიმყოფებით ჩვენ პრაღაში. ძალიან საინტერესო ადგილია. ეს მეგობრებო. ახლა ვნახოთ შიგნით თუ შეგვიშობენ სადმე, მაშინ შევალთ თუ არა და მადლობა უფალს მაინც რომ აქ მოვედით პრაღაში და მომეცა შანსი თქვენთვის ჩამეწერა ეს ვიდეო. მაშასე გვიყურეთ, გაგრძელება იქნება.